ანუ აი ესე შემოვდივართ, სართული არის მერვე, შემოვდივართ, არის ესეთი დიდი შემოსასვლელი სივრცე თავისი გარდარობით. ესე გავდივართ. ანუ აი მე საიდან დავიწყო არ ვიცი, აი ესე რა ვიცი. ესეც მისაღები სივრცე არის. პლუს შევდივართ მთავარ მისაღებში. აი ესე. ამ მისაღებიდან პარალელურად გავდივართ დიდ ვერანდაზეც და ასევე გავდივართ გვერდიდან აივანზე. აი ესეთი დიდი ვერანდა აქვს. ღამე არაჩვეულებრივია, ანუ არქის კორპუსის უკან არის ისანში, აი ესეთი ხედებით. აი მტკვარი, ხედი მთაწმინდაზე. ეს არის თვითონ ვერანდა, თავისი მაყალით, თავის ყველაფრით, ვანწოვებით. ახლა შემოვიდეთ. აქ, როგორც გითხარით, მისაღები სივრცეა. აქედანაც არის აივანზე, ანუ გარშემო აქვს სულ წინ დიდი ვერანდა აქვს და გარშემო აქვს აივნები. დამატებით აივანიც აქვს, რა თქმა უნდა. ხედებით. ახლა გადავინაცვლოთ სამზარეულოში. ეს არის სამზარეულო თავის ჩაშენებული ტექნიკით, ყველაფრით. ესეთი შკაფებით. ესე, აი ეს არის სამზარეულო თავისი გაზით, ჩაშენებული გაზით, თავისი ყველაფრით. პლუს გამოყოფილია სასადილო ოთახიდან, აქედანაც გავდივართ, რა თქმა უნდა, ვერანდაზე. აქ ესე აქვს ხედები. აი, აქედან გაჩვენებთ მთელ სიგრძეზე. საკმაოდ დიდი სასადილო ოთახია თავისი ცალკე სამზარეულოთი. ისევ გამოვდივართ. აქ შევდივართ საძინებელში. საკმაოდ დიდი საძინებელია. თავისი გარდარობით, თავისი კომოდით. აქედანაც ამასაც აქვს ჩვეულებრივად აივანი, ანუ ყველა საძინებელს აქვს აივნები. აი ესე. შემდეგ გავდივართ კიდე მეორე საძინებელში, სულ ბოლოს გაჩვენებთ სველ წერტილებს, ორი სველი წერტილი აქვს. ეს მეორე საძინებელი. ესე. აქედანაც გავდივართ ჩვეულებრივად აივანზე, ანუ ამასაც აივანი აქვს, ხედი აქვს მთაწმინდის მხარეს, გაგიღებთ, გაჩვენებთ. აი ეს მთაწმინდის დაფაზე უერთდება ეს აივანი მესამე საძინებელს უფრო სწორად. აი ესე. ესე. აქედან გამოვდივართ, შევდივართ მესამე საძინებელში. ესეც საკმაოდ ყველა საძინებლები არის დიდი, ყველას აქვს აივნები, ამ საძინებელს აქვს მეორე საძინებელთან საერთო აივანი და კიდე ცალკე აქვს აივანი მეოთხე საძინებელთან ერთად. და ეს არის მეოთხე საძინებელი. ესეც საკმაოდ დიდი, თავისი. კედელში ჩაშენებული კარადით, ესე. და აქედანაც გავდივართ აივანზე, თავისი კონდიციონერით. ანუ ეხლა გაჩვენებთ სველ წერტილებს, აი ეს სივრცე, საიდანაც დავიწყეთ მოძრაობა. ეს არის სველი წერტილი, თავისი ჯაკუზით, თავისი აი ესეთი საკმაოდ დიდი ჯაკუზია, თავისი ჩაშენებული უნიტაზით, პლუს დამატებით დასაბანი საშუალება, ანუ ბიდეს ვეძახით ჩვენ, აი ესე. და აქ არის კიდე მეორე პატარა სტუმრებისთვის, ესეთი ღია დუშით, უნიტაზით, ხელსაბანით, პლუს ესეთი ღირსით. ცენტრალური გაჭრა არის, რა თქმა უნდა. პლუს, რა ვიცი, დამატებითი კითხვები რაც გექნებათ, შეგიძლიათ დამისვათ და ყველა კითხვაზე გიპასუხებთ. აი, კიდევ ერთხელ მინდა რომ აი ესე გაჩვენოთ ეს ამხელა სივრცე.